კარგად ჩაატარა აღნიშნული დაპირისპირებები. კარგ ფორმაშია. აი აქედან გამომდინარე, გუნდი აქვს შეცდომა და იბერიას აქვს შანსი, რომ პირველი შეტევა სათავისო დაასრულოს და გავიდა გოლი 1-0. 1-0 ბედოშვილი გატანილი გოლის ავტორი და იბერია 1999 ახერხებს მეხუთე წუთზე წინ გასვლას. გაგრძელებას უკვე საკეთილდღეო გამოვა საბოლოო ჯამში შეცდომა, რომელიც დაუშვეს სლოვაკმა მცველებმა და ძალიან კარგად და ეფექტურად ისარგებლეს ამ ყველაფრით ქართველმა ფეხბურთელებმა. კიდევ ერთხელ განმეორებით ეს ეპიზოდი, მოიპარეს ბურთი. ნაჭყებია იყო აქ ძალიან კარგი. გაუშვა კარისკენ, მივიდა მცველისგან, თუ არ ვცდები, ბედოშვილს ბურთი და ასე გავიდა კარში. ნუ შეიძლება მაინც გადამოწმდეს ეს ეპიზოდი, მაგრამ იმედია ეს გოლი ჩაითვლება. ვახტანგ ბედოშვილი 22 წლის ფორვარდი, რომელმაც ძალიან დიდი საქმე გააკეთა პირველ დაპირისპირებაშიც ფლორასთან. იყო აქტიური, გააკეთა საგოლე პასიც. როგორც ჩანს, მოწმდება ეპიზოდი, დაველოდოთ. დასაწყისი ნებისმიერ შემთხვევაში კარგია, თითქოს სლოვანმა აქტიურად დაიწყო, ჰქონდა ერთი კარგი შეტევა, ზუსტი დარტყმითაც დაასრულა, თუმცა პირველივე საპასუხო იერიში დაამუშავებენ ამ ეპიზოდს როგორც საჭიროა და საბოლოო გადაწყვეტილებასაც გავიგებთ. თამაშგარე მდგომარეობა, ხო, იბრაჰიმია ბურთი. წოდება საჯარიმოში, აქეთ სივრცე იყო დარჩენილი, გამოშთა ეს თავიდანვე და ისარგებლეს აი ამ სივრცით სლოვაკებმა. გამოცდილი ფეხბურთელი ახერხებს და იტანს გოლს. გუნდის ერთ-ერთი ლიდერია შპორარი, დღესაც ამ მომენტშიც მნიშვნელოვანი. გაიხსნა ბედოშვილი. ბედოშვილი, მაგრამ ფიზიკურად ძალიან მარტივად აჯობეს. უჯარიმოდ წაართვეს ბურთი. გადმოვიდნენ სლოვანის ფეხბურთელები, მარჯვნიდან გაგრძელდება მათი შეტევა. ყურადღებით მოქმედება საჭირო, დარტყმა და აკრობატულ ნახტომში სლოვანის მეთოთხმეტე ნომერი ზრდის უპირატესობას, ძალიან მშვიდად ხვდება ამ ყველაფერს იაია ტურე. იარა ვიყოთ ობიექტურები, აქ თამაშგარე ხომ არ არის? არ მგონია, მაგრამ სავარაუდოდ ეს ბურთი ჩაითვლება. კუთვნის კაპიტანი კვლავ ანდრია ბართიშვილს დაუბრუნა. ჯინჯოლავამ ეძებს გაგრძელებას ბართიშვილი, კარგი პასია ეს და დარტყმა გავიდა მაინც გოლი და 2-1, 2-1, ერთამდე დავიდა ანგარიშის სხვაობა, რაც ძალიან კარგია, უფრო მეტი მოტივაცია, უფრო მეტი მუხტი, რომელსაც შეიძენს ახლა იბერია და საკმარისი დრო იმისთვის, რომ არათუ გადაარჩინოს ეს შეხვედრა. აქ არ ვიცი, ძალიან დიდია იმის შანსი, რომ ეს გოლიც გაუქმდეს. ქობულაძემ შეაგდო, კარგად მიიღო, მოტრიალდა, თითქოს ძალიან რთული იქნებოდა აქედან გოლის გატანა, მაგრამ მეტოქის დახმარებით სლოვანი არ არის აუღებელი ციხესიმაგრე. ეს არაერთხელ დავიმატეთ. დრო საკმარისია და იბერიამ უნდა გააგრძელოს შეტევები, უნდა გააგრძელოს ასე თამაში.